ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. ამ ადგილზე, სადაც სტადიონია გაშენებული, იყო 3-4 წლის წინ შენობა, რომელიც დაინგრა, ნახევარი ჩამოინგრა, შეხერებული არ ყოფილა. უბრალოდ დაზარალდნენ ხალხი, თავისი ვეში თუ რაღაცაში ჩამოინგრა და გაფუჭდა ყველაფერი. ბალეში მოსახლეობის ნაწილს უბინაო დარჩენა ემუქრება. სტალინის ქუჩაზე მდებარე ყველა მრავალსართულიანი ბინა ავარიულ მდგომარეობაშია. კედელი გადმოსულია რამ ხელაზე. გააკეთეს ბიჭგივითო, მაგრამ მაინც ინგრევა. აქ ბზარები კორპუსებს შუაზე ან მრავალ ნაწილად ყოფს. დაბერილი კედლები ფანჯრებს ვეღარ აკავებს. ბათქაში სახლში ცივა და სადარბაზოებშიც. აქაც უკვე მთელი კარები დეფორმირებულია, ფანჯრები დეფორმირებულია, ვეღარ დაგვიკეტია. ყოველთვის ერთი თვის შემდეგ სულ სხვანაირად ვიხურება კარები. მე თვითონ რესტავრაციას უკვე და ბოლო დონეზე მიდიოდა, რომ კარები მაინც დაიხუროს რა, არ გამოდის, უკვე ძალიან რყევადი გახდა რა. აი რამდენჯერ გამიგია რაღაცა ქვის ჩაგორების ხმა, წამომხტევარ ვაიმე წავიდით ბავშვები წავიყვანოთ, გავიდეთ რაღაცა შინელი ხმები. ბალეში 22 კორპუსი 40-იან წლებში მაღაროში სამუშაოდ საქართველოს სხვადასხვა კუთხეებიდან ჩამოყვანილი მუშებისთვის აშენდა. ამჟამად მრავალსართულიან ბინებში 208 ოჯახი ცხოვრობს. როგორც ადგილობრივები ამბობენ, ავარიულმა ბინებმა ნგრევა განსაკუთრებით მას შემდეგ დაიწყო, რაც ვალეს საბაჟო გამშვები პუნქტი გახსნეს. აი მანქანები რო გაივლინა, თქვათ, არის დილის საათებშია მოძრაობა და საღამო საათებში რა. კოლონა რო წამოვა ჩვეულებრივად, აი ზანზარებს შენობა. აი გიგონება, აი მიწიძურა გიგონება. აი თქო, თუ რამე დაგვეხმარებიან, ამ ბავშვი გადაგვიყვანოს სადმე სხვა შენობაში. ან დაგვეხმარონა გავიკეთონ ეს შენობა. მეტი თხოვნა არა გვაქვს და 2012 წელს პრეზიდენტის ფონდიდან გამოყოფილი თანხით ვალეში კორპუსები გადაიხურა. თუმცა მოშლილი საძირკველის გამო ბინების ნგრევა ამან მაინც ვერ შეაჩერა. სახლი რო დაახურეს, კრიშა რო დაახურეს, თუ ფეხები არ მექნება და ეკლან კოდარ მექნემ კუდი რა თქმა. თუ ეს შენობა დაინგრევა და ჩემი შვილიშვილები და ჩემები არ იცოცხლებენ, რა ჯანდაბა თმინდა შენი სახურავი კაცო. ვისაც საშუალება ჰქონდა თავს უშველა და ავარიული ბინა დატოვა, ვალე ნელ-ნელა იცლება. ფანჯარ არის უკვე რომ უნდა გადავარდეს და შიში დაღარავენ აღარ ცხოვრობს. აი ესენიც კიდე რო ცხოვრობდნენ, წამდნენ ესენიც რო შიში აქვთ. ყველას შიში აქვს რა, ვისაც რა გამოსავალი ნახა გავიდა. ადგილობრივმა მოსახლეობამ დახმარებისთვის ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობას უკვე მიმართა. მე წავედი განცხადება დაზერეს იქაც ჩვენი მუნიციპალიტეტი დაკვირდა რომ აუცილებლად ამ მოკლე ხანებში რამდენიმე დღეში თბილისიდან ჩამოვა სპეციალისტი გააგეთანს ყველაფერი ზომამს რა საჭირო რა არ არის საჭირო ყველაფერს გაგიზანდეთ და გააგეთებენ რემონტს. ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაში აცხადებენ, რომ სტალინის ქუჩაზე ავარიული ბინების შეკეთება უკვე დაგეგმილია და ამისთვის სეისმურ მდგრადობას გეოლოგები შეისწავლიან. ეს კორპუსები მთლიან ჩასმულია, ყველა კორპუსი შეისწავლიან და რომ დადებენ დასკვნას, მას მისმა შემდეგ ვიმოქმედებთ. ალბათ როგორ დასკვნასაც მოგწევენ, იმის მიხედვით ვიმოქმედებთ. აუცილებლად გავამაგრებთ და აუცილებლად შევაკეთებთ ამ ბინებს. ბარბლიშვილის განცხადებით, ბინების გამაგრებისთვის ხარჯებს ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობა გაიღებს და პირველ ეტაპზე განსაკუთრებით დაზიანებული კორპუსები შეკეთდება. დანარჩენის გამაგრება კი ეტაპობრივად იგეგმება.